plastic handkerchief with it. Deci eu invit că dacă ai să șoți o lot cu smartphone în mugles doși, pe la voca la căscondes că mi s-a tomi harisiani canatle. Au ține pe lea pe la spiro și vă de scola. Romel ta ura lăsă bai grețo de bulii optimizații să vă bit daifu. S-o pili scola zia damă gine bulii arama pe canatle mi s-a gitri. Arame după s-a hlău mi s-a arbiță damă greba. Istoriul e cu trebis dat mi s-a gat gata ceva. Bravali gaji ruba gamo iares, ciurma pedagogul mandar, Ditmi suhel pasul bispiru bepsi, uari arut kant promisiuni, uari obisce sule pasi. Ahlaki sule mișe și actrop, ce izleba, col mari asta gamate rizgare și dai col scolevi. Birde bitmar, romie se mat gir se uli sa cumiana mișe sa zăluba, e creba sa dana du hel pasi, socialului dațua. Da, rați pe la fel în tavaria, maturarul lui care gata, suntem să-mi s-a curtat, piratida, politicului motivimis, gamă. Ce mi-o zineva, dar trebuie să-i zic, rotă să-i ce mi-o trișul din scorăpții să-i cuie ca nașii.
სადაც მათზე იმჯელებენ არა სოციალური მდგომარეობის, არამედ იმის მიხედვით, თუ რას წარმოადგენენ ისინი. ჩვენი ოცნება თითოეული ადამიანი იყოს სამშობლოს სამსახურში, იყოს ბედნიერი და წელგამართული. ჩვენი ოცნება საქართველოში დაცული იყოს ადამიანის ყველა უფლება, აზრისა და სიტყვის თავისუფლება. სასამართლო იყოს სამართლიანი, მედია დამოუკიდებელი, ბიზნესი თანამშრომლობელი. ჩვენი ოცნება ჩვენ საამაყო ჯარისკაცებსა და პოლიციელებს მიეცეთ შესაძლებლობა ღირსეულად ემსახურონ სახელმწიფოს და არა რომელიმე ხელისუფალს. სადაც არავის აღარ დაშიდება ლოკმარკური საშონელად სამშობლოდან გადახვეცა. და მთელ მსოფლიოში ხმაბანული ქართველებიც უკან დაბრუნდებიან. ჩვენი ოცნება ისეთი საქართველო, სადაც ჩვენი დევნილები თავიანთ სახლებში შეძლებენ ცხოვრებას. საერთოა ქართველების, ოსების, აფხაზების, ებრაელების, აზერბაიჯანელების, სომხების, რუსების, ბერძნების და სხვა ერების. მშვიდობიანად დაგვადგინოთ ქვეყნის ერთიანობა და შევქმნათ ისეთი ქვეყანა, რომელიც მისაღები იქნება ყველასათვის. ჩვენი ოცნება ისეთი ქვეყნის შექმნა, რომლითაც ამაყებენ ჩვენი თანამედროვანი და მომავალი თაობები. ჩვენი ოცნება საქართველოს იყოს თავისუფალი, დემოკრატიული, ევროპული თანამეგობრობის ღირსეული წევრი. დღეიდან საქართველოში თუ საქართველოს გარეთ ცხოვრობ ჩვენს თანამოქალაქეებთან მივიდან ჩვენ საქმეს, ხმას მივაწვდით ყველას, ყველა ქალაქს, ყველა რეგიონს, ყველა სოფელს. ჩემო საყვარელო ხალხო, ჩემო თანამებრძოლებო, ამ ბრძოლაში ჩვენ ერთმანეთს ჭირდებით, მხოლოდ ერთდგომით მოვიგებთ ამ ბრძოლას. ჩვენ ვიწყებთ დღეიდან, რადგან ჩვენ გწამს და მტკიცებთ ჯერა, რომ გავიმარჯვებთ არჩევნებში. საქართველო გაიმარჯვებს, ქართველი ხალხი გაიმარჯვებს. ჩვენ ერთად შევქმნით უკეთეს მომავალს და ერთად ავიხურებთ ქართულ ოცნებას. ერთად დაგრომა რომ შევძლოთ, ბოლო იმედი არ არის წასული, ჩვენი ცხოვრება აუცილებელია. Yeah.
Solaris and the Adi, me, I saw it all.